არ მრჩევია ხოლმე ესე პოსტების გამოხმაურება, მაგრამ რაღაცნაირად მომინდა, რადგან დედალმა არ გასწავლათ, მე გასწავლით. წინა პოსტზე ძალიან ბევრმა დაწერა, რომ ვარ ძალიან მახინჯი. მოკლედ მეგობრებო, როცა ადამიანი არის მახინჯი, ასე არ შეიძლება თქვა. უზრდელობა, ვარ მახინჯი, მეცაც გეტყვით, დიდი ცხვირი მაქვს. დაღრეცილი ტუჩი მაქვს დაბადებიდან, მაქვს დისტროფია კუნთის, მაქვს თხელი თმა, ვცხოვრობ ჩვეულებრივ არეულ ბინაში. ჩემმა შვილმა დაიწყო ლაპარაკი 4 წლის ასაკში, ალბათ როგორც დედაც არ ვარგივარ, საერთოდ არ ვარგივარ არაფრად. რაც შეეხება ამ კომენტარებს, არ ვიცი თუ ამან თქვენ დიდი ბედნიერება მოგცათ, მე მიხარია რომ თქვენ ძალიან გაბედნიერდით ამ ფაქტით, რომ მე მახინჯი და ისეთი და ასეთი ვარ. წარმატებებს გისურვებთ. ნამდვილად მე შევხედე სულ ყველას და ძალიან ლამაზები იყავით თქვენ ჩემს თვალში ყოველ შემთხვევაში. კიდე რამდენიმე კომენტარი იყო, სულ ერთი ოროლა, მაგრამ რატო შევიძინო ნუკი, როცა შემიძლია შევიძინო ქაილი. აი ეს მიდგომა, რომ ქართული არ ვარგა და უცხოური რაც შორს არის, კარგია, ტყუილია მეგობრებო. მე ქაილი ვიცი სადაც წარმოებდება და იმიტომ კი არა რომ აი ხა რაღაცა გადაამოწმეთ. ჩვენ იტალიაში ვაკეთებთ ქაილი, ჩინეთში აკეთებს. ცუდი არ არის, რა თქმა უნდა, რა სისულელეა ამ ხელა იმპერია ააშენა და რაღაც, მაგრამ აი ეს აი იცით რა მაგიჟებს, რომ აი აქ ვინც ცხოვრობს ამერიკელი გოგონები, რომლებმაც გამოიყენეს ჩემი პროდუქცია, რომ მეუბნებიან, რომ ორ ნაბიჯში მაქვს Sephora და შენი მირჩევნია და ქართველი, რომელსაც არც ის არ აქვს, არც ეს არ აქვს გამოყენებული, იმიტომ ლანძღავს, რომ ქართველი ვარ, იმიტომ რომ მისაღებ ფასად ვცდილობ გავაკეთო, იმიტომ რომ მართლა ავდექი და ავიღე ლიცენზიები და სახლში არ ვხარშავ, იმიტომ რომ მართლა ავდექი და რაღაცა მთელი გული და სული ჩავდე ამაში, რატო გინდათ ესე სულ რომ გალანძღოთ ვიღაცა, ვერ ვხვდები. მოკლედ, იმ რამდენიმე ადამიანსაც, რომელმაც ჩათვალა, რომ ესეთი ცუდი ვარ ყველაფერში, თქვენ დიდ წარმატებას გისურვებთ. კიდე იყო რამდენიმე, რომელმაც დაწერა, რომ ამდენი წელი ამერიკაში ხარ და ვერაფერს ვერ მიაღწიო. აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, ვერაფერს ვერ მივაღწიე. დამავიწყდე, კიდე ტრაკი მაქვს ძალიან დიდი. და ქვემოთ ფეხებიც ცოტა მსუქანი. ძუძუები დაწერილი და რა ვიცი რა, აი რა ვქნა, რომელ წყალში გადავარდე, არ ვიცი. ყოველგვარი სარკაზმის გარეშე. წარმატებებს გისურვებთ და ცოტა სიკეთესაც გისურვებთ, იმიტომ რომ აშკარად გაკლიათ, გილოცავთ დამდეგ მშობელ ახალ წელს. რაც შეეხება ნუკი კოსმეტიკს, შეგიძლიათ შეიძინოთ უკვე ამერიკაში ოფიციალურად FDA-ის ლიცენზიით და Prop 65-ის ლიცენზიით, რომელი ლიცენზიაც გულისხმობს იმას, რომ უმაღლესი ხარისხის არის ჩვენი პროდუქცია. ეს არის გადამოწმებული და დადასტურებული სპეციალისტების მიერ. I look like? A French lady. A French lady. You. Parlez-vous français, monseigneur? Okay. Numbers at Georgian. Go. ერთი, ოთი, სამი. ოთხი. ოთი. ხუთი. ხუთი. ექვსი. ექვსი. შვიდი. შვიდი. რვა. ნოლა. ცხრა. ცხრა. ათი. ათი. How many words are there? 10. მადლობა. 10? მჰმ. მადლობა..